მოგესალმებით მაყურებლებო. მე მარიამ დავითაძე ვარ, გადაცემა ჩემი ქალაქის წამყვანი. იცვლებული პაუზის შემდეგ გადაცემა დაგიბრუნდებათ. ის სახეშეცვლილი ახალი სახელწოდებით პაემანი ფოთნა წარსდგება თქვენს წინაშე. Როგორც ხედავთ, მე ახლა ვიმყოფები იპოდრომის ტერიტორიაზე და როგორც მიხვდით, გადაცემა მიეძღვნება ქალაქის ერთ კოხტაუბანს პარკის უბანს. ჩემი ფოთია ასე რომ ანანავებს სხვას დათოლიების გუნდი ცაზე კამარას კრავს ჩემი ფოთია ასე რომ ანანავებს სხვას დათოლიების გუნდი ცაზე კამარას კრავს